აფხაზეთის უმაღლესი საბჭო მეოთხე თავმჯდომარეს ირჩევს. Არჩევნები ამ წუთებში მიმდინარეობს. Გადაწყვეტილებას 23 დეპუტატი ხმათა უმრავლესობით მიიღებს. Პოსტზე წარდგენილია ყოფილი ხელმძღვანელი გვაზავა და საბჭოს დეპუტატი თამაზ ხუბუა. Კენჭისყრის პროცესი საპროტესტო აქციის ფონზე მიმდინარეობს. Შენობასთან იძულებით გადაადგილებულები არიან. Შეკრებილები და არჩევნების დემოკრატიულად ჩატარებას ითხოვენ. Ვასილ ივანოვ-ჩიქოვანი ჩაგორთება პირდაპირ ეთერში. Ვასილ, როდის გახდება ცნობილი შედეგები და რას ითხოვენ აქციის მონაწილეები? Არჩევნების შემდეგ შედეგები დაახლოებით 1 საათში გახდება ცნობილი, მას შემდეგ რაც დეპუტატები საკუთარ პოზიციას დააფიქსირებენ. რაც შეეხება საპროტესტო აქციას, ვაჟა-ფშაველას 16 ნომერთან შეკრებილები აპროტესტებენ არჩევნებში გია გვაზავას მონაწილეობას. მათი განცხადებით უმაღლესი საბჭო ვერ ასრულებს იმ მოვალეობას, რაც მასია დაკისრებული და იგი მოწყვეტილი არის დევნილ მოსახლეობას. არსებობს ალბათობა, რომ დღევანდელ არჩევნებს დეპუტატების ნაწილმა ბოიკოტი გამოუცხადოს ამის შესახებ. ბატონო თამაზ ხუბუა მის ობრა იგი უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარის კანდიდატია. მის ინფორმაციით მას აქვს ცნობა, რომ რამდენიმე დღის წინ განხორციელდა დეპუტატებზე ზეწოლა და იყო მათი მოსყიდვის მცდელობა. იმ შემთხვევაში, თუ ეს ინფორმაცია დადასტურდა, დღეს არჩევნებს დეპუტატები ბოიკოტს გამოუცხადებდნენ. ის მეორე ჯერ ცდილობს მოვიდეს უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარედ ვეწინააღმდეგებით იმის და გამო, რომ ამ 5 წლის განმავლობაში არაფერი უკეთებია, მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ მიმართეთ იმ კანონდარღვევებზე, რაც აღმასრულებელ ხელისუფლებაში მიმდინარეობს, მის მიერ იგნორირებული იყო ჩვენი მიერ მიწერილი შენიშვნები, ფაქტიურად გამოდის, რომ ის მხარს უჭერს იმ კანონდარღვევებს და იმ უსამართლობას, რაც დღეს ბატონი ყოლბაიას მიერ აფხაზეთის აღმასრულებელ ხელისუფლებაში მიმდინარეობს. ის გამონათქვამები ეჭვი, რომ ცალკეული დეპუტატები მოსყიდვის მცდელობა იყო, მე მხედველობაში მაქ მოწინააღმდეგე არ მინდა უწოდო, აი ოპონენტი მხარის წარმომადგენლები, თუ ეს საკითხები დადასტურდა და მსჯელობა იქნება ამ საკითხებზე, თუ არ შეიქმნა ისეთი გარემო, სადაც კაც სიამოვნებას მოგანიჭებს შენს კოლეგებთან ერთად ეს საკითხი გადაწყვიტო, მაშინ შეიძლება სესია ბოიკოტირებული იქნეს. აფხაზეთის უმაღლესი საბჭო დღეს მეოთხე თავმჯდომარეს ირჩევს. ნაწილობრივ ამ პროცესს არ შეიძლება რომ არჩევნები უწოდოთ, ეს არის უბრალოდ ჩიდა როტაცია. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს კონსტიტუციით 1991 წელს შემდგარი არჩევნების შემდეგ საერთოდ დეპუტაცია არაურჩევია აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მოსახლეობის საერთო რაოდენობას. აქედან გამომდინარე, აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკაში, ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოში მიაჩნიათ, რომ ცვლილებები აუცილებელია და ისინი არჩევნების პროცესს მიესალმებიან. სამწუხაროდ დევნილ მოსახლეობას არჩევნების ჩატარების შესაძლებლობა გარკვეული ობიექტური ვითარებიდან გამომდინარე, ცნობილი ვითარებიდან გამომდინარე არ გააჩნიათ, ამიტომ ეს შიგა როტაცია გარკვეულწილად ალბათ მეტნაკლებად შეიძლება უნიშნოდ, მაგრამ მაინც დააკმაყოფილებს აი ამ აღნიშნულ მოთხოვნილებას. ამ თვალსაზრისით მას მნიშვნელობა გააჩნია. იქნება ახალი შემადგენლობა, ახალი რეალობიდან გამომდინარე გადადგამს უფრო საინტერესო ნაბიჯებს ალბათ შეიქმნა, მეტი შესაძლებლობები, მეტი ნდობა. ეს ყველაფერი ერთად მოგზებს საშუალებას, თქვათ ალბათ ჩვენი სიტყვა საქართველოს შიგნით, მაინც გარეთ თუ არა. აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარეს დღეს 23 დეპუტატი ხმათა უმრავლესობით აირჩევს. არჩევნების პროცესი შეგახსენებთ, რომ ვაჟა-ფშაველას 16 ნომერთან საპროტესტო აქციის თანხლებით მიმდინარეობს. მადლობა, ეს იყო ვასილ ივანოვ-ჩიქოვანი, რომელიც მომბის პირდაპირ ეთერში გვერდზობოდა.